მეორე ლოჯის რიგი რო ავეჭით? მაი ისმის. თქვენი შეზღუდვა, რა გზითაც არ უნდა იყოს ეს არის, მე მგონი, არა მარტო კანონის საწინააღმდეგო ქმედება, არამედ ქვეყნის საწინააღმდეგო ქმედებას და ვისგანაც არ უნდა მომდინარეობდეს ეს აუცილებლად უნდა აღიკვეთოს. ვაპროტესტებთ საგარეო საქმეთა მინისტრის მიერ მიღებულ ბრძანებულებას, რომლის მიხედვითაც გართულდა საკონსულო აღრიცხვაზე ასვლის პროცედურა და შესაბამისად მნიშვნელოვნად შეიზღუდა იმიგრანტების არჩევნებში მონაწილეობა. მოვითხოვთ მოხდეს რეაგირება აღნიშნულ ცვლილებასთან დაკავშირებით და მაქსიმალურად გამარტივდეს ქართველი ემიგრანტებისთვის არჩევნებში მონაწილეობის საშუალება.